ეხლა მე მინდა რომ ერთი რაღაც შეგეკითხოთ. აი დაბეზღება როგორი საქციელია თქვენი აზრით? აი მაგალითად რო შეგეძლოს რომ ზოგჯერ არის ხოლმე რომ თვითონ დედმამიშვილები ერთმანეთს დააბეზღებენ, აი ამან ეს გააკეთე. დაუშვათ რაღაცა ჭიქა გატყდა. დედა აბრალებს, დაუშვათ ერთს. ეს ამბობს, არა მე არ გამიტეხი, აი ჩემმა დამგატეხა, ჩემმა ძმამ გატეხა. სულ რომ მისი ბრალი არ იყოს, უნდა დააბეზღოს. თუ საჭიროა ის თვითონ დამნაშავე ხო იტყვის, რომ მე გავტეხე. შენ არ უნდა დააბეზღო არა. აი ერთ-ერთი სკოლა იყო ბავშვებზე, ეს უკვე უფროსებზე არის, ეს ერთ-ერთი ფილმიდან გიყვებით და მე პატარა ნაწყვეტს გაჩვენებთ. უბრალოდ ეხლა მე შესავალს გავაკეთებ, რომ თქვენთვის ადვილად გასაგები იყოს. ერთ-ერთი ფილმია, ასეთი სახელწოდება აქვს, ქალის სურნელი. და ნუ ახალგაზრდა ბიჭები არიან, სკოლაში სწავლობენ, ეს ბეიარდის ცნობილი სკოლა იყო და მოკლედ იქ 3-4 ბიჭმა რაღაცა დააშავეს, მოკლედ ამ დირექტორს რაღაცეები გაუკეთეს და ეხლა უნდა გამოარკვიონ ვინ გააკეთა ეს და ორმა ბიჭმა კიდე სხვა ორმა იცის ეს ვინც გააკეთა. ხო და ერთმა დააბეზღა ისინი. მეორემ არ დააბეზღა და რომ არ დააბეზღა ამას აგდებდნენ სკოლიდან. გითხარიო ვინ არიანო ის ბიჭებიო, თორე გაგაგდებ სკოლიდან. და მოკლედ ეს არაბეზღებს, არაფრით არ უნდა რომ გათქვას ისინი ვინ არიან და მოაწყვეს სკოლაში სასამართლო. ხო და მე ამ სასამართლოს პატარა მონაკვეთი მინდა რომ გაჩვენოთ ახლა. აი როგორ ღირსეულად იცავს ეს ამ ბიჭს თავისი მეგობარია ეს კაცი, ვისაც უვლიდა. აი ნახეთ ახლა ჩავრთავ და კიდევ უფრო ადვილად გაგაგებინებთ რაზე ვამბობ. რომ დაბეზღება რამდენად ცუდი რამეა, ნახეთ შეხედეთ. გაჭირებით ჩააბარა იმ სკოლაში და ვერი აგდებენ იმ სკოლიდან, მაგრამ მაინც არ ამბობს იმას. He's the only person, Mr. Bulisdavshi, worthy of calling this... He's the only person, Mr. Bulisdavshi, worthy of calling this... Disciplinary Committee, recommendations, new chairman. I'm going to call you to the disciplinary committee... This is the director, Bavshu. I'm going to call you to the disciplinary committee. You are uncovered. This is the director, Romelmat Sardabesk. ეს ბიჭი ამ კაცის მომლელად მუშაობდა ხოლმე შაბათ კვირას. შუა კვირაში ხო სწავლობდა და შაბათ კვირას ამ კაცს უვლიდა და მოკლედ ეს კაცი დაუმეგობრდა მერე და მოვიდა ამ სასამართლოზე, როგორც ადვოკატი ესე რომ ვთქვა. ეს არის ეს ბიჭები არიან ისინი, ვინც დანშაული ჩაიდინეს და ვისაც არაბეზღა. ეს ტრაგედია შეეცეთ მისტერ სლეიტ, თქვენ ბიარდის სკოლაში ხართ, ყაზარმაში კი არა. მისტერ სიმს და გასვლა შესაძლებლობას მოგცეთ, რომ სიმართლე გითხრა. მისტერ სიმს არ უნდა სიმართლის თქვა. და სულაც არ შეიძლება ბიარდის იარლიღის მიწებება. ეს აღბეზულებაა. და იუზია თქვენ სკოლაში. Boys, მიჭებო ჩაუშვით ერთმანეთ რომ თავი გადაეჩინოთ და ცეცხლზე არ დაეცვა. Turn you at the stake? Wow. არა ბატონებო. When it shoots, ბრძოლა იწყება, ზოგი გამბის. ზოგი კი რჩება. აი ჩარლი, რომელიც ცეცხლის მე დაუდგა. და ჯორჯი, რომელიც მამის ბიჭებს ამოეპარა. ყველა გააკეთეთ. ჯორჯი დააჯილდოვეთ. და ჩარლი გაანადგურეთ. ჯობია კარგად დაფიქრდეთ, იმიტომ რომ მე თუ გიქავთ, თქვენ სწორედ იმ სულს გყავთ, რომელთაც ასე ამაღოთ. და სამაცხვინოა. ეს სპექტაკლი მოაწყვეთ დღეს.
ერთადერთი დადებითი პერსონაჟი შემგვედის ის. მეკი აქ იმისთვის ვარ, რომ გითხრათ ამ ბიჭის სული ჯერ კიდევ სულთა. ეს უდავო ფაქტია. გითხრათ, როგორ მიხვდი? ერთმა ადამიანმა, არ ვიქვი ვინ, ამ სულის ყიდვა მოინდომა. ჩალები სული არ გაყიდა. წესიერად მოიქეცით, წესიერად მოიქცა. მე გაჩვენებთ, როგორ უნდა წესიერად მოქცევა. თქვენ არ იცით, წესების აქციები რა არის, მისტერ ტრასკ. მე გაჩვენებთ, მაგრამ ძალიან ბებედი ვარ და ძალიან დავიღალე. თანაც სრულიად ბრმა ვარ. აი ეს კაცი რომ იყო, ხუთი წლის რომ იყავი, აკამორბას გადამოგავდი. წესიერად მოიქეცი, ასე სულებს უნდა ვარგებით. სულაც ეთიკი არ ვიყავი. იყო დრო, როცა მე შედავდი. და ბევრი ასეთი ბიჭი მინახავს. ამაზე ხატარებით. თმიანად დასახიჩლებულები. დასახიჩლებულ სულზე საშინელი სანახავი არ არსებობს. სულს პროთეზით ვერ შეცვლი. თქვენ გონიათ, რომ ამ დიდებულ ქვეით ჯარის კაცს ისევ პარეგონში გზავნით? თუ დამოძუებულს? ასეა? მე გიგეთვით, რომ თქვენ მისი სულის დასჯაგინდათ. დადონ! იმიტომ რომ ეს ბიჭი ბეარდელი არ არის. ბეარდელი არ არის. ამ ბიჭს უგულს მოუკლავთ, ბეარდელი განეცნები იქნებით. ყველანი, თქვენც, ჰარი, ჯიმი, ჩვენც, თქვენც თქვენც. დავზადეთ, მისტერ სლეიტ, ჯერ არ დამიმთავრებია. აქ რომ მოვიდი, ასეთი სიტყვები გავიგე. იდენების აკვანი. იცით, როცა კაუჩი ჩერს მოთხლება, აკვანი ჩამოვარდება. თქვენი აკვანი უკვე ჩამოვარდა. ჩამოვარდა. კაცების გამზრდელებო, ლიდერების შეფულებებო. იმასე დაფიქრდით, როგორ ლიდერებს ზრდით აქ. არ ვიცი, სწორად იქცევა თუ არა ჩარლი დღეს, ხმას რომ არიგებს. მოსამართლე არ ვარ. მაგრამ ერთ ამას გეტყვით. ეს არავის არ გაკიდეს იმისთვის, რომ საკუთარი მომავალი იყიდოს. და ამას მეგობრებო ეწოდება პატიოსნება. ამას ეწოდება სიმამაცე. ეს კი ის თვისებებია, რომელიც ლიდერს უნდა ჰქონდეს. ნახეთ, ის არავის არ გაყიდისო, არ დააბეზღებს იმისთვისო, რომ თავისი მომავალი იყიდოს, ან თვითონ რომ კარგად იყოს, ესმით. ისე ცხოვრებაში ვიდევჯერ ყოფილვარ გზა გასაყარზე. ყოველთვის ვიცოდი, რომელი იყო სწორი გზა. ყოველთვის. გამონაკლისის გარეშე, მაგრამ არც ერთხელ არ წასულა სწორი გზით. ისეთ რატომ? ეს ძალიან ძნელი იყო. მაგრამ აი ჩარლი, დღეს ისიც გზა გასაყარზე იდგა და თავისი გზა აირჩია. ეს სწორი გზა. ეს ის გზა, რომელიც მას მტკიცე ხასიათის ჩამოყალიბებისკენ წაიყვანს. მივცეთ საშუალება, რომ ამ გზაზე სიარული განაგრძოს. ამ ბიჭის მომავალი დღეს ხოთა კომიტეტის წევრებო. ეს ღირსეული მომავალია. დღეს ურეც. ნუ გააფუჭებთ ამ მომავალს. დაიცავით. დაეხმარეთ. და ერთ დღეს თქვენი საქციელით იამაგებთ. როგორი ბძოლა იყო. აი, ხომ სახურებს დაში სამართლიანი. აბა რა გაიგეთ ახლა, აი, რამე სიტყვა დაგამახსოვრდათ, რა თქვეს? აბა რა, რა თქვეს? რომ ისაგაყიდის თავის მეგობრებს, რომ თავის მომავალი იყიდოს. აი, შენგენაც ვარი. ნახეთ კიდე რა თქვა. აბა შენ რა დაგამახსოვრდა? დააბეზღება ძალიან ცუდია, ნახეთ, აი დასახიცრებულ სულზე საშინელი სანახავი არ არსებობს. გესმით? შეიძლება გარეგნულად ვიღაცას ეგონო, რომ კარგი ხარ, მაგრამ სული თუ დაგისახიცრდა, ანუ სხვისი დაბეზღება დაიწყე და უღირსად მოქცევა დაიწყე, უკვე საშინელი სანახავია ესეთი ადამიანის სული. აბა რა უკუდრეთ? იმ კაცმა კიდე თქვა, რომ შავშილი თო ხელს, რომ ის კარგი გზა გაიაროს ბოლომდე, ორი ნუ შავშილი. ო, აბა. აბა. მე
რატო ვირჩევდიო? რატო ვირჩევდიო? ძალიან რთული იყო. აი ნახე დააკვირდით. მე ბევრჯერ ყოფილვარო გზაგასაყარზე, ანუ არჩევანის წინაშე ყოფილვარო. ზუსტად ვიცოდი რომელი იყო სწორი გზაო, მაგრამ არ ამირჩევია არასდროს, იმიტომ რომ ძალიან რთული იყო. ამით რა უნდა ვთქვათ, იცი რომ როდესაც არჩევანის წინაშე ვდგებით, სიკეთის გაკეთება რთულია. ცუდად მოქცევა იოლია. მაგრამ ადამიანის ღირსება სწორედ ის არის, რომ ის რთული გააკეთოს, მაგრამ სინდისი სუფთად შეინარჩუნოს. სული სუფთად შეინარჩუნოს და არ დაუსახიჩდება მერე სული. გესმით? ამიტომ აი ეს მომენტები დაიმახსოვრეთ თქვენ, რომ არჩევანის წინაშე რომ დადგებით, ჯობია ხორციელად რაღაცა დანაკლისი ქონდეთ, დაისაჯოთ თუნდაც, ვიდრე სხვა დააბეზღოთ და ვიდრე სული დაისახიჩროთ ამით.